მიუხედავად დაზიანებებისა, მიუხედავად იმისა, ნეკნი მაქვს ჩამტრეული და აგერ სახეზეც მეტყობა ანჯელინა ჯოლის ჩინური ვერსია რო ვარ, ისე მაქვს დაბერილი ტუჩები, ხნედვარ, შეუპოვრად ვარ. მიუხედავად იმისა, რომ ჩემ პირადი რეკორდი მოხსენი სამ დღეში ორჯერ გავილახე, მაგრამ ამის მიუხედავად შემართება მაქვს იმაზე უფრო მეტი, ვიდრე მქონდა. ამბავი ესეთი იყო, რომ ალბათ ყველამ ნახა, რომ კანცელარიასთან როდესაც გადავინაცვლეთ, ნუ მეც რა თქმა უნდა ძალიან ნერვებზე ვიყავი, მაგრამ ერთი ნატამალი შეურაცხყოფა არ მიმიყენები არც ერთი პოლიციელისთვის, არც ფიზიკური, არც სიტყვიერი, იმიტომ რომ ერთი ჯული მე პოლიციელებსაც და ზოგადად ფორმიან ხალხს ძალიან პატივს ცემ და ეს მათ იციან, მაგრამ რამდენი პოლიციელი იყო ძალიან აგრესიული აი ამ ძიძგილაობის დროს. განსაკუთრებულია ეს პერსონალური აგრესიით გამოირჩეოდა ჩემდამი ვაჟა სირაძე, რომელიც პირადი მითითებითაც რამდენიმე წუთში დაიძახა, რომ შეათრიეთო, აი ესე წარმოიდგინეთ. და ეს შემისრუტეს რა წამის რამდენიმე მიასეთში, ძირს ვეგდე კანცელარიის წინ, პირდაპირ პოლიციელების კორდონის ქვემოთ და აი ვისაც არ ეზარებოდა მუხლებს და წიხლებს მირთყავდა, რომ ერთ-ერთი იმებს ხედავდი, რა ქვია. ბატინკებს თავში რომ ხდებოდა. მაგრამ დიდხანს არ გაგზავნებულა, რამდენიმე წამს შემიყვანეს. იქ ძალიან ცხარე კამათი მომივიდა ანზორ ჩუბინიძესთან, რომელიც კანცელარიის ფოიეში დავინახე. ამის შემდეგ წამიყვანეს, ხა ძალიან ისე წვრილად რო არ მოყვედა, არ არის საინტერესო. რამდენიმე საათი ვიყავი დიდუბის პოლიციაში, სადაც დამათვალიერეს, ყველგან დაზიანებები მაქვს, ხა იმას ჩვენებას ვერ დაგიწყებთ, მაგრამ კაი ნაბეგვი ვარ. თან პარლამენტის ისინი რა ქვია სისჩარხოცევები ცალკე მაქვს, იმის რა ქვია კანცელარიის ცალკე. იქ ლევანიც მოვიდა იოსელიანი, შემდეგ მალევე წამოვედით ჩვენ, იქ ოქმი შეადგინეს რაღაცა, რომ იმუნიტეტი მიცავდა და ამიტომ ეს გარიდება იყო და არა დაკავება, ნუ ასე მითხრეს. ამის შემდეგ წავედ ბოჭორიშვილის კლინიკაში, სადაც აღმოჩნდა, რომ აი აქ მარჯვენა მხარეს მაქვს მესამე ნეკნი ჩამტრეული. ყველაზე მეტად ეს მაწუხებს და დანარჩენი ხო რაღაც ბეგვილ მობეგვილი ვარ და ტუჩს ხო ხედავთ აგერ. ვაჟა სირაძე იყო ძალიან აგრესიული პერსონალურად და მის გარშემო, მის უახლოეს გარემოცვაში რამდენიმე პოლიციელი ვინც იყო, ისინი იყვნენ ძალიან აგრესიულები. თუმცა როგორც ერთსაც გეტყვი, რომ ბევრი გამხნევდეს, იმიტომ რომ გონია, რომ პოლიციელს ფორმაცია იმად გულშიც შეულებრივი ქართული გულიცხებს, რომ მოვდიოდი, როგორც კი ეპიცენტს გამომარიდეს, იქ ყველაზე აგრესიული ჩატენითაც, როგორც ჩამტენეს ეს კადრები ნახეთ კიდევაც, იქ იყვნენ ძალიან აგრესიულები, მაგრამ როგორც კი გამოვერიდეთ, შემდეგ კაიხანი ბარათაშვილზე ვიდექით მე დიდუბის პოლიციაში, დაახლოებით 20 პოლიციელი მოვიდა და მითხრა, რომ გენაცვალე მარჯვენაში, ოღონდ ძალიან ჩუმად მეუნებოდნენ, ისე რომ ვერავის ვერ გაიქცა. მე არც ახლა შეიარაღებული მივსულვარ და არავისთვის შეურაცხყოფა არ მიყვენა პირიქით. ალბათ კადრებში წეს თუნდა ისმონდეთ, ბევრი კამერა იყო, რომ ყველას მოუწოდებდი, რომ არანაირი შეურაცხყოფა პოლიციას. სარჩელს ვაპი, არ ვიცი, ჩემს და მიქონდათ განსაკუთრებული, შეგვიძლია ვივარაუდო, ალბათ. როგორც ჩანს ის მუშტი სხვებმაც იგზნეს თავის სახეზე და გადაწყვიტეს, რომ ხა რაღაცნაირად დინარადის მაგივრად პასუხი გაეცა. სხვანაირად ხა ესეთი აგრესია არ უნდა წამოსულიყო, მაგრამ ნუ იყო. საჩივარს ვაპირებ, რა თქმა უნდა, სახეზე ვთქვი, რომ ყველა პოლიციელს, ვინც იყო ვაჟა სირაძის გარშემო და ვაჟა სირაძე იყო მთავარი. და მისი გარშემო ვინც იდგა, ისინი მიერტყავდნენ, რომ დავარდი ხა. ისე მონღოლები არ მოსულან ნამდვილად. შესაბამისად არჩევს შევიტან, არ მაქვს არანაირი მოლოდინი, რომ ხა ვინმეს დასჭიან რაღაცა სიტყვა, რომ დისციპლინარული რაღაცა ესა ისა, მაგრამ ეგ არ არის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანია, რომ ეს საზიზღარი რუსული კანონი არ გავატანინოთ, მნიშვნელოვანია, რომ წინააღმდეგობა გავაგრძელოთ და მნიშვნელოვანია, რომ ბრძოლა გავაგრძელოთ. ერთი ნეკნი ჩამემტრა, დანარჩენი ნეკნები მთელი მაქვს, ასე რომ ყველაფერი წინა გვაქვს, ბრძოლა წინა გვაქვს. კანცელარიის წინ, სადაც კორდონი იდგა. გვერდზე რამდენიმე კამერა მედგა და წეს თუნდა იყოს ეს ყველაფერი გადავა. თქვენ პოლიციის კორდონის გარღვევას სცადეთ, ასე იყო. ვცდილობდი, კი. არ მალავ რა, ეხლა რა, რა მაგდა სამ. კორდონის გარღვევას ვცდილობდი, რატო? უიარაღოთ. ყოველგვარი შეურაცხყოფის გარშე ვეუბნებოდი, რომ მიგვიშვით იქამდე, ჩამოვიდეს კობახიძე და გვითხრას, როდის აპირებს ამ რუსული კანონის გატანას თქო. ამიტომ ვცდილობდი კორდონის გარღანას, თორე ხა კანცელარიის შტურმით აღება ნამდვილად არ მომდა. მე კამერა მედგა და წეს თუნდა იყოს ეს ყველაფერი გადავა. თქვენ პოლიციის კორდონის გარღვევას სცადეთ, ასე იყო. ვცდილობდი, კი. არ მომალავ რა, ეხლა რა, რა მაგდა სამ. კორდონის გარღვევას ვცდილობდი, რატო? უიარაღოთ. ყოველგვარი შეურაცხყოფის გარშე ვეუბნებოდი, რომ მიგვიშვით იქამდე, ჩამოვიდეს კობახიძე და გვითხრას, როდის აპირებს ამ რუსული კანონის გატანას თქო. ამიტომ ვცდილობდი კორდონის გარღანას, თორე ხა კანცელარიის შტურმით აღება ნამდვილად არ მომდა. მამუკა მდინარაძესთან ინციდენტთან დაკავშირებით უნდა გკითხოთ კიდევ ერთხელ, რომ გითხრათ რა იყო ეს, ანუ რატომ რა დროს ეგ არის, კარგი, რომ გითხრათ და ოპოზიციის ნაწილმაც დაგმო ეს ძალადობა და ამასთან დაკავშირებით რომ გითხრათ. ძალადობა არის ის, რასაც ამ ქვეყანას ხელისუფლება უკეთებს. რუსეთში რომ მიგვათრევენ, ეგ არის ძალადობა.
აი გარი ძალადობა და ის დემაგოგია და უტიფრობა, რითაც როგორც ამას აკეთებენ და ეს შეურაცხყოფა და შეფურთხება ჩვენი თითოეული ჩვენგანის სახეში. აი ეს არის ძალადობა. ჩემი ის მუშტის მოქნევა იყო რეაქცია ძალადობაზე და ბოდი შეამისუფლება დამიტოვეთ. როგორ ჩანს, ხელისუფლება ვერელევა ამ რუსულ კანონს და რა თქმა უნდა აბსოლუტურად ლოგიკურია, რომ ხელისუფლება, რომელიც აკეთებს რუსეთის საქმეს, ამ რუსულ კანონს არის ჩაბღაუჭებული და ფეხებს აბაკუნებს, რომ არაფერს არ შეცვლიო, რა თქმა უნდა ლოგიკურია აბსოლუტურად, რომ დადგეს ახალი ლოზუნგი, რომ თავის კანონიანა წავიდნენ. თავის რუსული კანონიანა წავიდეს ეს რუსული ხელისუფლება, წავიდეს რუსეთში თუ უნდა და იყვნენ სარატოვში და არსონ თავისი რაღაცა გულის მოსაფხანი პარლამენტი და იქ მიიღონ ხოლმე ეგეთი კანონები. მე ვამბობ, რომ არანაირი გეგმა არა მაქვს. მე ვიცი, რომ არ უნდა შევეგუო საქართველოს გარუსებას და როგორც შემიძლია წინააღმდეგობა უნდა გაუწიო და როგორც შემიძლია ვიბრძოლო. ეგ არის ჩემი გეგმა. თუ ხელისუფლება ვერთმობს კანონს, მაშინ ხელისუფლება თავის კანონიანა რუსული კანონიანა უნდა წავიდეს. ამბროსი ხელაია ხო გაგიგიათ? ამბროსი ხელაიასაც ერთი მაგარი რაღაც ნათქვამი. არ ვედრები რა თქმა უნდა კათალიკოს, რომელსაც რუსები სხვათა შორის და ბოლშევიკები აწამებდნენ, მაგრამ ნუ გმირები არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც ჩემთვის არიან რაღაც ეს მისაბაძები, ხო? ბიძინა ივანიშვილი ხო არ მიუბაძავდა მდინარაძეს, ბაძავ ამბროსი ხელაიას, რომელმაც თქვა, რომ სული ჩემი ღმერთს ეკუთვნის, გული საქართველოს და ხორცი თქვენთვის მომინდია ჩემი ლეში და რაც გინდა ის უქენითო, როცა აწამებდნენ და რავი, კიდე გაუძლებ. სადამდეც გაუძლებ, კიდე დამჩათქო ნეკნები და მეორე ტუჩიც არ ამაგ დაბერილი და ასე რომ გაუძლებ რაღაცებს. შესაძლოა საპირად დეკოდონის გარდა სამ ხალხს მოწოდეთ, რომ წამოყოლდა და ეს რამდენად სწორი არის და აბსოლუტურად სწორი არის. არანაირი ძალადობა, ძალადობა არის ის, რასაც ქართული ოცნება ამ ქვეყანას უკეთებს რუსეთში რომ მიგვათრევს. აი ეგ არის ძალადობა. მე ვეუნებოდი, რომ ხო, მივაწვეთ კორდონს და რა არის მაგაში ხარ რაღაცა ის გაუგებია. მე ვფიქრობ, რომ იმ ხელა საზოგადოებრივი წნეხია, რომ აი ეს დეპუტატები ქართული ოცნებიდან ასჯერ დაფიქრდებიან კიდე სანამ ვიდრე ესე გალაღებით იმ ვეტოს მოხსნიან. თუმცა ნახოთ რა იქნება, როგორ იქნება ბრძოლა, წინააღმდეგობა, მშვიდობიანი და პროტესტი მშვიდობიანი არის საერთოდ მნიშვნელოვანი, რომ ამ საზიზღრობას რაც ჩვენს თავს ხდება და რასაც გვიკეთებს ეს ხელისუფლება, გაუწიოთ წინააღმდეგობა.